სულ დაძაბულობაზე და ესეთ ინციდენტებზე ვსაუბრობთ და მოდი ერთ კარგი ამბავიც მოუყვეთ არჩევნებთან დაკავშირებული. პანკისის ხეობის სოფელ ომალოს 24 საარჩევნო უბანზე ამორჩეულმა კომისიის წევრებს ნამსხვარი და ყვავილები მიუტანა. ამბავი აქვს სხვა არის კიდევ დანო თურქოშვილს საარჩევნო უბანზე თან ახლდა და ბატკანი. მანვე კომისიის წევრებს აუკითხა თურმე ლექსი და განაცხადა შემდეგ, რომ ამ ქმედებით კომისიის წევრების მიმართ პატივისცემა გამოხატა. უბნის კომისიის თავმჯდომარემ გითხრა, რომ მისთვის ამ ფაქტის შესახებ არაფერი არ იყო ცნობილი, მოულოდნელი იყო და საჩუღრის მიღებას არ ადასტურებს. ხო, პანკისის ხეობის ხალაწნის თემში, მაჟორიტარულ ოლქში, ხუთ სოფელში მიმართება არჩევნები. და ნახეთ, ცხვარს პატარა ბატკანს ხედავთ თქვენ კიდევ ერთხელ კადრში. ეს არის ინფორმაცია, რომელსაც სააგენტო ინტერპრეს ნიუსი ავრცელებს.